Μόγε άλλο με τη μεγάλη πρεβό. Άχλα τσουέν. Εσύ έχει μιούδι ο αρτή. Εσύ έχει ραούτσι λεβε λίγο με ένα μάιντ. Εσύ έχει μιούδι ο αρτή. Ρατσάσι. Με. Τάτο. Ρεσάρι. Ντάκνε χέλι σαν σοκάτο που γκουρεύσαι. Σε. Έχω ένα χτύπα. Πυρβέλαντι. Εσύ έχει τρανσπορτι τσουέν ιάρι. Τάτο. Σμενιέρι, τέτρι, τόιωτα. Όταν με ώρα τη τρανσπορτή τρεβάλλονταν μογουτσός κυραόβα μανκάνης. Ταν άρχιες γζάδαξα μογικοεπίτα, η μέτια σάσια μόνο τα κάργη βίντεο καμογουβά. Ալոշի ակավաչը մանկանաստա կադավջտեմից խմա մանկանաշտա ավոլ սախիսկը თავისუფლებისთვის და ეხა მოვდივართ უკან და აგერ შარეულას პირას მივირთო წავიხენცეთ ცოტას ბატონი ავთო ჩვენი პროფესიონალი მძღოლი ჩვენ გვერდით არის ჩვენი ახლადგაცნობილი მეგობარი და უკეთ ლამაზი დღე გამოგვივიდა ჩვენ და თალია ხვენო არა გვაქვს მაგრამ სვამ ნახავ შარეულას ჩეკი ტრასა ტატოს მანქანაში. ესე იგი უგზოობიდან გადმოვედით ტრასაზე, სხვათაშორის რაჭაში. ამროლაურის მთელს გაყოლებაზე ძალიან კარგი გზა არის. ჩვენ ახლა გვიწევს ფაქტიურად ტებულიდან გადასვლა ქუთაისში, თუმცა შესაძლებელია გზა რომ ყოფილიყო აქედან წავიდოდეთ ქუთაისში ჩვეულებრივად და ახლა აი შემოვლა გვიწევს, მთის შემოვლა. ქუთაისში. მე შენიერი ამინდი გამოვიდა და კარგი მოგზაურობა გამოგვივიდა. ფოტოებიც კარგი გამოვიდა, ვფიქრობ. ერთი სიტყვით, ერთი ლამაზი სათავგადასავლო დღე გავატარეთ რაჭაში. კარგი ხალხი, ბატონი რეზარიონი. რეზვალდი. რეზვალდი. ვისან რეზვალდი? ბატონი რეზვალდი. გავაგზავნებ ჩემს და ბატონ დავითს. Давайте за руку. Да, сахмит, когда говорю, батон резон.